მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. ნაბიჯები მისგან: გაურკვევლობა, მოლოდინის რეჟიმი, მისი გრძნობები. როდემდე უნდა ელოდოთ, ხო? გაინტერესებთ უბრალოდ. რას ფიქრობს, რას აპირებს? ნახოთ აბა. რას ფიქრობს და რას აპირებს, შეხედოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ნახოთ. ესე იგი, ნაბიჯები მისგან, ვინც ელოდება მისგან ნაბიჯს, გაურკვევლობა, მოლოდინის რეჟიმში ხართ. ლოდინი აღარ შეგიძლიათ, უკვე დაიღალეთ, ხო? რა თქმა უნდა, დაიღალეთ, მასზე ფიქრობთ, მასზე რო ფიქრობთ, ენერგიასაც უგზავნით მას. ესე იგი, შესაბამისად, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია, ჩვენი სასიცოცხლო ენერგია. თქვენ ამჩნევთ, რომ უკვე დასუსტით, აღარა გაქვთ ისეთი ხალისი, საქმესაც ვერ აკეთებთ, რასაც აკეთებთ, სულ მასზე ფიქრობთ, ნუ რა არის, ხო? ამიტომ გაინტერესებთ, ან დასვათ წერტილი, ან გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ან საერთოდ როგორ მოიქცეთ. ნახოთ აბა, რას გვეტყვის ტარო ამასთან დაკავშირებით. თქვენთვის, ესე იგი, პირველი შეკითხვა იყოს ასეთი: როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? აი, ეხლა როგორ ხედავს? ათიანის ხმლები ამოვიდა. ეს ნიშნავს მოულოდნელობა, მოულოდნელი უსიამოვნება, ჩანაფიქრის ჩავარდნა, ავანტყოფური ფიქრები, აი თქვენი მდგომარეობა, თქვენ ორის მდგომარეობა არის აი ასეთი. ათიანის ხმლები ამოვიდა, ეხლა ასე ჩანს. მოდით შევხედოთ, შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს, შეიძლება. ეხლა ვნახოთ აბა, შევეკითხოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ურთიერთობა აი ასეთ ფონზე ჩანს. ათიანის ხმლები, ეს არის დასასრული, ეს არის ფიზიკური და სულიერი სიკვდილი. თქვენ ჯვარიც წერიათ ფიზიკური სიკვდილისგან, მაგრამ აი დათრგუნულობა ისეთ დონეზეა, დათრგუნულობა, ემოციური ნერვიულობა, დეპრესიამდე მისული რაღაცა, აი ესეთი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. რომ აი ფიზიკური განადგურების ტოლფასია. მინდა გაჩვენოთ მე თქვენ ტაროში აი ეს არკანი, რაც გაჩვენეთ, როგორი ნახატია. მინდა გაჩვენოთ მეტი წამით. აი ნახეთ, ათიანის ხმლები, რაც ამოვიდა აი ამ ტაროში, წითელ და შავ ბრილიანტებში. ათიანის ხმლები ტარო რაიდერ ვაიტში მოიაზრება აი ასეთ მდგომარეობა, პიროვნების მდგომარეობა. შეიძლება თქვენი მყოფებით ამ მდგომარეობაში, შეიძლება ეს არის ემოციური მდგომარეობა ადამიანის. არაფრის გაკეთების თავი რომ არ აქვს, განადგურებულია სულიერად, დეპრესიულ მდგომარეობაში. კარგით, მოდით აღარ გავაგზავნოთ ახლა ამ ნეგატიურ ინფორმაციაზე საუბარი. უბრალოდ ათიანი ამოვიდა აქ. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი პერიოდი, შეიძლება ამ ურთიერთობაშიც იწყებოდეს ახალი ეტაპი. შევხედოთ აბა, რა არის ის ახალი. როგორ შეიცვლება ყველაფერი, შევხედოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მოდით ნახოთ. როგორ ხედავს ტარო? აქ ჩანს ხრიანის გული. ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი რაღაცას გაისწორებს თავის სურვილს ურთიერთობაში. ნუ სასიამოვნო ემოციები აკავშირებს თქვენთან. ნუ რაღაცა ჩანაფიქრი, მაგრამ ეს არის ის ურთიერთობა, რომელიც
რომელიც არ არის სერიოზული, როგორ გითხრათ, აი ქალი ხო შეიძლება უყვარდეს მამაკაც ძალიან სერიოზულად, ძალიან ისეთი ოჯახის შექმნის მიზნით და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ურთიერთობა ეს არის უფრო ფლირტი. ეს არის უფრო ფლირტი, რაღაცა ქალის ჟინი, მოდით აი ასე ვთქვათ. მოდით შევხედოთ ახლა ეს მისი გრძნობები. ახლა თქვენი გრძნობები ვნახოთ. თქვენი გრძნობები ვნახოთ აბანის მიმართ. თქვენი გრძნობები. თქვენ გიყვართ ეს პიროვნება. გენატრებათ, თქვენ ორნე ამოხვედით რომანტიკული ურთიერთობით, რომანტიკულ გრძნობებში. ძალიან სასურველ, ძალიან სასიამოვნო გრძნობებში ამოხვედით. ნახოთ ახლა მე მაინტერესებს. ის რას გრძნობს თქვენს მიმართ, აი ახლა. ის რას გრძნობს ახლა თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას უნდა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება, მაგრამ რაღაცა პირობებს გიყენებთ. რაღაცა პირობებს გიყენებთ, მაგრამ თქვენ არ ხართ თანახმა ამ პირობის პირობებზე, არ თანხდებით. რაზედაც მოგდით კონფლიქტი. რაზაც ეს პიროვნება გთავაზობთ, თქვენ ეს არ გაწყობთ. მოდით ნახოთ აბა თქვენ რას თავაზობთ ამ პიროვნებას. ან და ვნახოთ, რას გთავაზობთ, მოდით ეს პიროვნება, რა არის ის, რაზე ვერ თანხდებით, რა არის თქვენთვის მიუღებელი იმ დროს, როცა მისთვის პირიქით სასურველია, ხო? პიროვნება, რომელსაც აშკარად ამჩნევთ თქვენ, რომ თუ პატივს ცემთ და თუ რაღაცას უყიდით და თუ თქვათ გულს მოულბობთ რაღაც საჩუქრებით, მაშინ გადმოდგავს ნაბიჯსორე. ისე არა. აი ეს თქვენთვის არის მიუღებელი. ვნახოთ აბა ამ პიროვნებას აინტერესებს ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. მე არ ვიცი თქვენ როგორი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, მაგრამ ამ პიროვნების ყურადღება მიმართულია მხოლოდ ფული და კარგი ცხოვრება. ნახოთ, რაც შეეხება გრძნობებს, რაც შეეხება ადამიანურ რომანტიკულ გრძნობებს, ერთგულ გრძნობებთან დაკავშირებით, როგორი მიდგომა აქვს ამ პიროვნებას? როგორ დგას? აი ასეთ ერთგულ ურთიერთობების მიმართ, სიყვარულის მიმართ. თუ ეს სიყვარული, თუ ამ სიყვარულს თან სდევს ფინანსური, რა ქვია ამას, წამახალისებელი, ფინანსური წახალისება, მაშინ მოსწონს და უნდა. ამ ადამიანს მოკლედ მართავს ფინანსები, ფული და მატერიალური სიამოვნება. ნახოთ, როგორი პიროვნება ეს თქვენთვის. თქვენთვის და ზოგადად როგორი პიროვნებაა. როგორი პიროვნებაა ეს თქვენთვის. ესე იგი, სულ ამოდის ეს პიროვნება, ნახეთ, ფულთან დაკავშირებით. ნუ ვერ გააძღობთ თქვენ ამ პიროვნებას, მინდა გითხრათ, ვერ გააძღობთ. რომ არ იყოს მაგალითად ფინანსური მხარდაჭერა ამ ადამიანისთვის თქვენი მხრიდან, როგორ მოიქცევა, ნახოთ აბა. როგორ მოიქცევა? როგორ მოიქცევა? ნახეთ. პირველი ამოვიღე წითელი და შავი ბრილიანტებიდან. ფულთან დაკავშირებით ამ ადამიანის დადგომა და მეორე არკანი რაიდერ ვაითიდან. ეს არის
ეს არის, აი, როგორ გითხრათ, აჭრილი ადამიანი, განერვიულებული, გაცეცხლებული, განრისხებული, გაჭირვეულებული ადამიანი და აი ესეთი ადამიანი გავს რაღაცა ჭირვეულ ბავშვს, განებივრებულ ბავშვს, რომელიც აი სულ მინდა-მინდას გაიძახის და ჯღავის. და ამ შემთხვევაში ახლა ეს პიროვნება გამოხატავს ამ თავის პრეტენზიებს იმითი, რომ არ მოდის თქვენთან, აი ესეთნაირად გათხოვნინებთ რა, აი უნდა რომ თქვენ მოსთხოვოთ, რომ მოდი, ოღონდაც მოდი და მოდი მე ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ამას გავაკეთებ, ამას გაჩუქებ, გასესხებ ფულს, ხო გინდოდა რომ ფული მესესხებინა შენთვის და მოდი გასესხებ, რამდენიც გინდა, ოღონდაც თქვენ დაინახოთ ეს პიროვნება. აი ამას ელოდება ზუსტად. ამას ელოდება ზუსტად თქვენგან. აა ნახოთ შემდეგ რა ხდება თქვენი მოქცევა ამ სიტუაციაში. თქვენ რა შევით? თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა ამ სიტუაციაში. თქვენ ძალიან კარგად აცნობიერებთ ამ სიტუაციას. თქვენ იცით ეს ყველაფერი, ეს უცხო არ არის, რაც მე ვთქვი ახლა. რაც მე წავიკითხე ტაროს არკანებიდან ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და მოდის ინფორმაცია კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტული ადამიანების, ვისაც აქვს რაღაც აი ესეთი მსგავსი ურთიერთობა. ვნახოთ აბა თქვენი მიდგომა ამ სიტუაციასთან. თქვენი მიდგომა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენ მზად ხართ, რომ რაღაცნაირად დასხდეთ ამ პიროვნებასთან და დაილაპარაკოთ, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება. აბა ნახოთ. თუ ნამდვილად გინდა, თუ ნამდვილად გინდივარ, მაშინ უნდა მიმიღო მე ისეთი როგორიც ვარ. მე მიყვარხარ ძალიან. აი უნდა უთხრათ თქვენ. მე მიყვარხარ ძალიან. შენს გარდა ჩემთვის სხვა არავინ არ არსებობს. ჩემსავით არავის არ ეყვარები. მაგრამ შენ რომ თელ ყურადღებას ყურადღებას აქცევ ფული, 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 დამეხმარე, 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 ესე არ გამოვათქო უთხარით. აი ნახეთ, სამართლიანობის არკანი, რომელიც დაპირავებული ამოვიდა, აბა ვნახოთ რა იმალება აი აქ ამ არკანის მიღმა. ამ არკანის მიღმა ნახეთ შეფარულად დგას პიროვნება საჩუქრით ხელში და სურვილი აქვს დაბრუნების. სურვილი აქვს დაბრუნების. აბა ნახოთ. მაგრამ თქვენ გაგვირდებათ. აბა ნახოთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები, ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, აქ ჩანს გზა. გზა. გადმოაბიჯებს ეს ადამიანი. ნაბიჯს გადმოდგავს თქვენკენ. მაგრამ მოდით ნახოთ, იცით რა მაინტერესებს? ტაროს რამდენად მოსწონს, საერთოდ სამყაროს რა, სამყაროს რამდენად მოსწონს თქვენი აი ეს ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში. მე მაინტერესებს თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში. აქ ამოვიდა აი მეცხრე არკანი. ნახეთ, თქვენ ყველაფერს აცნობიერებთ ამ ურთიერთობის სიმძიმეს. სიმძიმეს. იცით რა არის ურთიერთობას, რომელსაც ადამიანისთვის მოაქვს აი ესეთი დისკომფორტი. ტოქსიური ურთიერთობა ქვია, ხო? რაღაც დისკომფორტია. გიყვართ მესმის, მაგრამ აი ესეთი ფიქრები, ესეთი მოლოდინი, ხან რომ გამოჩნდება, გამოჩნდება და პრეტენზიებით გამოჩნდება და აი დაიღალეთ რა. დაღლილი ხართ. ეძებთ რაღაცა გზებს, ეძებთ რაღაცა გამოსავალს. როგორ რაქნათ რა, როგორ მოიქცეთ? არა და თვითონ პიროვნება გიყვართ, თვითონ პიროვნება მოგწონთ. როგორ მოიქცეთ? გამოსავალი ყველაფერში არსებობს, ხო? ყველაფერში. თავარია ჯანმრთელად ვიყოთ, თავარია კარგად ვიყოთ. ნახოთ აბა რა გამოსავალს გირჩევთ თქვენ ტარო. კარგად აბურიოთ. ჩქაროს რაღაც, აი ამ არკანებს და ამ არკანებს სურთ რომ გავაშღეროთ. აბა ნახოთ.
ეს ადამიანი ამოდის ძალიან ისეთ აი სულ ხმლები, სულ რაღაცა დაძაბული სიტუაცია, ძაბავს, გიძაბავთ ეს ადამიანი, რთული, მოსიარულე პრობლემაა, შეიძლება თქოს თქვენთვის არის მოსიარულე პრობლემა, მაგრამ ნახეთ თქვენს ირგვლივ ტრიალებს ეს პიროვნება. თქვენს ირგვლივ, აი, თქვენს ირგვლივ ტრიალებს, ვერაფერს ვერ დაგაკლებთ, ნუ გეშინიათ. თქვენ გაქვთ თქვენი დაცვა სამყაროდან და ძალიან მალე, ძალიან მალე გაირკვევა თქვენ შორის ურთიერთობა. იცით, აი, ერთვენიერ დღეს სულ მალე მოხდება ეს. სულ მალე მოხდება ეს, აი, როგორ დაუყენებთ საკითხს და რას გააკეთებთ, რას მოიმოქმედებთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ. გაინტერესებთ, ხო? აბა ვნახოთ. რას მოიმოქმედებთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ? კარგად ავჩეხა ეს ცოტა ისეთი შეკითხვა. რას მოიმოქმედებთ ბოლოს და ბოლოს თქვენ? აი ეს რადიკალურ ზომებს ამოქმენ, რადიკალურ ზომებს. ესე გაგზელება არ შეიძლება, რომელიღაცა მხარემ უნდა დაუსვას წერტილი, ვინაიდან ეს ადამიანი ყავთ უკვე გაწუწკებული თქვენ, გაწუწკებული, გარდა იმისა, რომ აძლევთ თქვენს გულს, სულს, ფიზიკურ სხეულს, ხო? აძლევთ. და ამ ადამიანს უ მეტი და მეტი უნდა, ხო? ეს უკვე, ხო, ეს უკვე დასაფიქრებელია. ფაქტიურად წარმოქმნილია დემონია, ხო? დემონი თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ხართ დამოკიდებული აი ამ რაღაცა უარყოფით ძალებზე. ეხლა თქვენ ის უნდა მოიშოროთ, ან რაღაცნაირად გაანეიტრალოთ ეს ენერგიები. რაღაცნაირად უნდა მოახერხოთ ეს. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს ნაბიჯებს ამ პიროვნების მიმართ. არავის არ უნდა მისცეთ უფლება, რომ თქვენი ცხოვრება აი ასეთნაირად დაძაბოს. ნახოთ თქვენი ნაბიჯები მის მიმართ. თქვენი ნაბიჯები ძალიან კარგი, ძალიან ხისტი ნაბიჯები გექნებათ, რადიკალური ნაბიჯები გექნებათ და მინდა გითხრათ, თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ. თქვენ, ესე იგი, ორმაგად გამარჯვებული გამოხვალთ, როგორც საკუთარ ვნებებზე, ასევე ამ პიროვნებაზე, გესმით? მაგრამ ჯერ პირველ რიგში ისევ საკუთარ თავზე უნდა გაიმარჯვოთ, რომ გაიმარჯვოთ მასზედაც. ხომ გესმით? აბა ვნახოთ შემდეგ წითელი და შავი ბრილიანტები რას გვეუბნებიან. ესე იგი, ეს არის ტიპიური ტოქსიური ურთიერთობა, რომელიც უნდა დასრულდეს. როგორც აი კბილი რომ დაგვიჩირკდება, ხო? და იმას ჭირდება ამოღება, მოშორება, სხვა საშველი იქ არ არის. არანაირი საშველი იქ არ არის. მოსაგლეჯი კბილი უნდა მოიშოროთ, რაც შეიძლება მალე. აი ეს არის ზუსტად ის სიტუაცია, როცა სიტუაცია, რომელიც აი შხამებს უშვებს, აი შხამავს გარემოს, თქვენს სულს, თქვენს გულს, თქვენს ფიზიკურ სხეულს, უნდა მოიშოროთ, რაც შეიძლება მალე. თქვენი ნაბიჯების გაგრძელება. თქვენ წერტილს უსვალთ, აი ამ თვალთმაქცურ ურთიერთობას, რომელიც რო გონიათ, რომ ისი მხრიდან არის ძალიან ისეთი მოსიყვარული ადამიანია. რაღაც შუადღის გზა ჩანს, თითქოს შუადღის გზა. ეს არის გაზაფხული, ზაფხული, ხო? აი ამ ზაფხულში გაირკვევა. დაიმახსოვროთ 6 ციფრი, 6 პერიოდი, ზაფხულის პერიოდი. ზაფხულის პერიოდი, შუადღე, 6 რიცხვი, ან 6 პერიოდი, ზაფხულის პერიოდი და შუადღე. ხო, რაღაც 6 კვირა უნდა იყოს, მე მგონი. აბა ნახოთ თქვენი რადიკალური ნაბიჯები ამ ურთიერთობაში გადადგმული. ძალიან გიჭირთ თქვენ რადიკალური ნაბიჯების გადადგმა, აი ნახეთ თქვენი მდგომარეობა ჩანს. როგორ მოიქცეთ, არ იცით? გენანებათ ეს ურთიერთობა, გენანებათ ეს ამაგი, გენანებათ ეს სიყვარული და ის ბედნიერი წუთები, რომელიც გაგივლიათ ამ პიროვნებასთან.
ეს ხარ თქვენ, აქ ჩანს როცა ასეთი ავადმყოფური მდგომარეობა თქვენი. სიყვარული მოიაზრება ავადმყოფობა, იცით, გადაჭარბებული სიყვარული, ეს არ არის ჯანმრთელი მდგომარეობა. როცა ხედავთ, რომ ადამიანი ასე იქცევა, თან მის თვალთმაქცობასაც აცნობიერებთ, ყველაფერს აცნობიერებთ და თქვენ მაინც გიყვართ, ეს უკვე ავადმყოფური მდგომარეობაა. თქვენი ავადმყოფური ემოციური მდგომარეობა. აი ეს. ზაფხულის პერიოდში, 6 კვირაში დაახლოებით, რას მოიმოქმედებთ თქვენ ამ პიროვნების მიმართ? ურთიერთობის დასრულება თუ გაგრძელება? თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ამ ურთიერთობაში. გამარჯვებულიც გამოდიხართ და ამთავრებთ კიდევაც. აი ნახეთ. დაამთავრებთ კიდევაც, ეს არის სიკვდილის არკანი, სიკვდილი, ну აი ყველაფერს რომ ამთავრებს, ხო? არ არის პიროვნება და არ არის პრობლემაც. თქვენ ამთავრებთ ამ ურთიერთობას, ამ პიროვნებას იშორებთ თავიდან და შესაბამისად პრობლემებსაც იშორებთ თავიდან. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით რა პრობლემებიც გაქვთ, ემოციური პრობლემები მაქვს ხედველობაში. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. თქვენს ამ ემოციურ მდგომარეობას უყურებენ თქვენი ახლობლები. არ გეცოდებათ ისინი? არ გეცოდებათ? აი აქ ჩანან, ნახეთ, ადამიანები, რომლებიც აი ყველაფერს ამჩნევენ, იცი? თქვენ გონიათ რომ არ ამჩნევენ, მაგრამ ყველაფერს ამჩნევენ. თქვენ ჩავარდნილ თვალებს, თქვენ სწრემლიან თვალებს. შეიძლება იცით, ცალკე იკეტებოდეთ ხოლმე ოთახში და ამასაც ამჩნევენ, ხო? რაღაც აი ესეთ რაღაცებს. თქვენი გამარჯვება, მოკლედ, თქვენი გამარჯვება ჩანს ამ სიტუაციაზე და მე ძალიან მიხარია ეს. იცით, რატომ მიხარია? თქვენ ასე გადაირჩენთ საკუთარ თავს, საკუთარ ჯანმრთელობას და ამ პიროვნებას გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან და უბრალოდ აღარ იქნებით ამ პიროვნების ენერგეტიკული დონორი. თქვენი ენერგიაც გადარჩება. ამ პიროვნება მიხედოს თავის ენერგიას და თავის თავს რა. ყველანაირად როგორც უნდა ისე. ყველა მიხედოს თავის ენერგიებს და დაანებონ თავი ამ ენერგოვამპირობას. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ჩვენი ინფორმაცია და ჩვენ ვისაუბრეთ მისი ნაბიჯები მისგან, თქვენი მოლოდინი, თქვენი გაურკვევლობა, გაურკვეველ მდგომარეობაში ყოფნა, მისი გზნობები. ასე თუ ისე ვეცადე, რომ გადმომეცა თქვენთვის აი ამ სიტუაციის სიმძიმე. მე ვფიქრობ, რომ სიმძიმე, რა თქმა უნდა, რომელიც არის თქვენზე დამოკიდებული, როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან და ეს არის თქვენზე დამოკიდებული. რომ გადაიჩინოთ საკუთარი თავი, საკუთარი ჯანმრთელობა და ჩაეხსნათ ამ პიროვნებას. თქვენ შეგიძლიათ ეს. 6 პერიოდი დაიმახსოვრეთ, ზაფხულის პერიოდი, შუა დღე. მოხდება დიალოგის გზით თუ არ ვიცი რა გზით, როგორც გინდათ ისე. თქვენთვის რომელი გზაც უფრო მისაღებია? მოხდება ჩახსნა ამ პიროვნებასთან, გაიასნება ყველაფრის, გარკვევა უფრო სწორად ქართულად ვთქვათ და საფხულში დაესმევა წერტილი აი ამ ტოქსიურ ურთიერთობას. რა თქმა უნდა, თქვენ საკეთილდღეოდ. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. რომელი არკანი იყო ეს? უნდა დაგასკრინინოთ და შეინახეთ. სად იყო? აი ეს. ეს და ეს. აი ნახეთ. თქვენი გამარჯვება თქვენს ემოციებზე. თქვენი გამარჯვება, აი ნახეთ. ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიხართ ამისკენ. დასკრინეთ ეს, შემოკარგებო, რომ დაგეხმაროთ აი ეს პროგრამა გაძლიერებაში, სულიერად გაძლიერებაში. თქვენ ახლა ხართ აი სიყვარულის სენით შეპყრობილი. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, სიყვარულის სენი. მე ასე დავარქმევდი ამას, ამ მდგომარეობას. აი ესე დასკრინდა, შეინახეთ. კარგით, გამოხადეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ. მოიწონეთ, ეს მოწონება ჩემთვის აუცილებელია, როგორც ამოტივაციოთ. რა თქმა უნდა, სასიამოვნოა და ამეც ტაროსაც, უფრო კარგად იმუშაოს. და ტაროს არხის წარმატებისთვისაც. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599
ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. ვიმეორებ: ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. ესე იგი ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. დამირეკეთ, დამიმეჩიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენ გაარკვევთ ამ სიტუაციაში რა ხდება, რას ფიქრობს ეს პიროვნება, რას გრძნობს, არის თუ არა ენერგო ვამპირი, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. და არა მარტო სიტუაციებზე, ვისაუბრებთ კარიერაზე, სამსახურზე, საქმიანობაზე, ევროპაში წასვლაზე, რას მოგიტანთ ევროპაში წასვლა როგორც ემიგრანტს, რამდენად კმაყოფილი იქნებით ევროპაში მუშაობით და ასე და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმსახურება ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.